თილა მშვიდობის ხმელთაშუა თილა იმის მიუხედავად რომ საერთოდ არ გავს თილას და გავს უკვე სამშვიდსაც. ა მოგესალმებით ჩემს წესით სახალხო ლოგში რომელსაც წარმოდგენა არ მაქვს როგორ განვითარდება, იმიტომ რომ არასდროს გეკმაო. ა წინასწარ დამილაიქეთ ვიდეო და გამიკეთეთ სახალხო საჩუქარი და გამოიწეროთ ჩემი არხი ვლოგებში სულ მომიწყდება ხოლმე მაგის თქმა და ეხა ესეთე რომ გამეხსენებინა. მოკლედ ამ ვიდეოში წესით ჩემს მეგობრებს, ნათესავებს, ოჯახის წევრებს, უბრალოდ კარგ ადამიანებს უყიდი საჩუქრებს. ისინი რას მიყიდიან ეგ ასაკითხავი თორე. წესით იმიტომ ვამბობ რომ ისეთი ჭყლეტვა ყველა სუპერმარკეტში და ყველა მოლში რომ წარმოდგენა არ მაქვს როგორ უნდა გადავიღო იქ ვიდეო ჩემი კომპლექსების გამო. პირველი რასაც გავაკეთებ და ვაპირებ არის რომ ჩემი ფრჩხილები რომელიც ესე რუდუნებით შევინახე დღემდე შევცვალო რამე საახალწო განწყობით. ოღონდ ჯერ არ მომიფიქრებია და თუ მივედი ადგილზე და ვერაფერი ვერ მომიფიქრე, ნუ მაინც და მაინც მენუ დამბრალებთ. მოკლედ წავედით ახლა მე და ჩემი გავაკეთებ ფრჩხილებს ვითომ საახალწო განწყობით. რამე ხომ უნდა მქონდეს საახალწო. და დაგიბრუნდებით ლამე ტიპო ფელია? ჩემ შავიც ფელია? ნუ ახალ წელს ხელი შოკოლადი უნდა შეგვეკვეთა. აბა რა. ჩემმა მიმა გდოშუა ყავის მასში, იმიტომ რომ არჩევს რა გნომებს ვიყიდით. ენჩ მომჯონს, ტიპიწკვიალებთ. დედა ჩემს ფრჩხილები, რომელიც გავაკეთებინე კი არა და თვითონ გაიკეთა დიზაინი არჩი. ეცემი. ოლივებს წყვიალებთ ხო? მომიზით. გააჩერე. აი. გააჩერე. აი. მოვედით გალერეა თბილისში და დედაჩემი არჩევს საჩუქრებს. ნახოთ რა საარჩევს, ერთ მის მაინტერესებს. აი ეს ფერი მიყვარს ძალიან. ჩემი საყვარელი ფერია. გალერეის საღაცო განწყობა. წინა წელს დანახო აღარ მინდოდა აქაურობის. იმდენი ხანი ვარჩევდი საჩუქრებს. ჩოკოლადი. ეს თოლის ბაბუ გამოიყურება უხერხულად. და ჩემი მეღარაფერს ვეღარ ერგებს. ცივა, შია. ხოდა წავედით ახლა ჭამოთ. სულ ყველამ ერთად. სუნამოები და ასე შემდეგ. დედასთვის მაქვს საყიდელი, ჩემ მეგობრებისთვის, ბებოსთვის და დედაჩემს მინდა უყურო რამე. ნახოთ როგორ მოახერხებ და დავუძვრები ხელი და ეს რო ვეფხვის წელია მაგიტოა. ჭიკოლელი. ალბათ ეგეც ჭიქები. ლოგიკურად. ეს მომწონს დედასთვის. ა მოკლედ დედაჩემს ვუთხარი რომ მინდა საჩუქარი ვაჩქო, იმიტომ რომ ჩემი გემოვნებით რაღაცა სიბანძას უყიდდი და მე გამასახლებდა სახლიდან. ნამდვილად. ამიტომ გადავწყვიტე რომ მისი გემოვნები თავარჩიოთ რამე. ოღონდ ახლა პატივს არ იყიდება. პატივს არ მცემს და მეუბნება რომ კაი ნასკები მიყიდეო. ხო და ხო აღერს მართლა ნასკები მოყიდო. გახეული. არა. დედიკო საახალწლო ჩემილე ყავას დაკპატიჟე. უჰუ! ყალგი პაჭუჭი. ხო, ნელი ყოს ალუნა ჭაშლა. გაგიშვებდე. უნდა გაგიშვე. ბაი ბაი. დიდი შეხვედრა უკეთ რამე. იუ
დროშეში, იმიტომ რომ იქაო ტრამებს კარგად ხმარობს, თან ძალიან საყვარელი შეფუთვები აქვს და მეც კიდევ ხუთო, მაგრამ ძალიან თვალს იტაცებს, მგონია რომ რაღაცა სახალისო იქნება, ეგრო უყიდო. აფიქრობდი რამე, ყავაჭი ქადაგეთები მეყიდა, ან ის თავის მოვლის საშუალებები, ან სხვა იდეა აღარ მაქვს, იმიტომ რომ ყოველ პრაზნიკზე რაღაც ჩუქება. იდეთ კლავს. ეს საყვარელი პიჟამა უნდა მიყიდოს დედიკომ. სახალწლოდ თამას კლავები ახატია ჩეკედა ჩეკედა. ვალს კლავები. ესეც ჩვენი შენაძენი, რომელიც გავცვალეთ და სხვა ვიღეთ. ესეთი რაღაცები პროსტო ძალიან მომწონს ზარახო მისა. 30 ლარი ხარ. მე გავაკეთებ, ოკეი. იდეებს უსასრულობ ზარასგან. შეიძლება DIY პროექტად გავაკეთოთ. მადლობა. დედას და დედას უკვე ვუყიდა საჩუქარი. გამიშვა ჩემი მეგობრისთვის და ბებოსთვის. ეხა ვარჩევთ ნაუშნიკებს. JBL-ის ნაუშნიკებს. ყურსას მენებს. არც მე არ მაქვს ნაუშნიკები. Well. მადლობა. შეჩუქრები თქვა. ჩაჩუ. ეხა დამჭა ბებოს საჩუქარი. წარმოგიდგენ არ მაქვს რა ვაჩუქო, ალბათ ბიბლოსში ვაჩუქებ, ბიბლოსიდან რამეს, მაგრამ მილიონ წიგნი მაქვს ნაჩუქარი და ალბათ ბლოკნოტს. ნახოთ ჯერ, დავთვალიეროთ. ისიც ჩაყვალელი სავარცხელი, კიდე ჩარჩო. ბლოკნოტზეც ვფიქრობ, არა რამეს სადა მინდა და არა გადატვირთულ. ჭიქებიც ძალიან კი მესაყვარლება, მაგრამ ჭიქა წინა წელს უყვედი მე მგონი. დაბრუნდი unboxing-ით. მოკლედ დღეს არის ესეთი კარგი ამინდი, რომ ბედნიერესი ვარ. 17 დეკემბერია და თავში მაქვს დომხალი, აღარ ვიცი რა, 100 სტრებ, რა, 800 სტრებ და ასე შემდეგ. მაგრამ მაინც ვეცადე, რომ ესეთი რაღაცა ქიუთობა გამიკეთებინა სახეზე. არსად არ ვარ გასასვლელი ოღონდ. უფრო სწორედ რომ ვიყო, უფრო უარეს იქნებოდა კიდე. ეხა მინდა განახოთ ტალურას რა ვიყიდე ჩემებისთვის და წარმოგიდგენ არა მაქვს რა მე ეს მივამატებ თუ არ მივამატებ საჩუქრებს, მაგრამ ჯერჯერობით ეს არის რაც მაქვს. ჩვენი პირველი შენაძენი და რა სევდიანია რომ ამ ვიდეოს მე ვასპონსორებ და არავინ სხვა. So said ursasmenebi JBL-ის როგორც მითხრეს კარგიაო მე წარმოგიდგენა არ მაქვს და საერთოდ ursasmenებს არ ხმარო მაგრამ საკეთო ვიზუალზეა მე მგონი რა და აი მომეწონა აი ესეთ ვიზუალზეა არ ვიცი ჩანს თუ არ ყოველ შემთხვევაში მე მომეწონა ვიზუალურად და ნუ ხმაც კარგი იყო და მეტი არ მინდა ადრესაც არ მოსწონებია თავს წავაწყვეტ ჩემია ჩემისთვის ვიყიდე ესეთი საყვარელი ზვიგენის პირიანი სავარცხელი. ჭირდებოდა მე მგონი, დედა ჩემმა მითხრა, თორემ მე წარმოგიდგენ არ მქონდა რას ვიყიდი და როგორ ბიბლოში ვაპირებდი ბლოკნოტის ყიდვას, მაგრამ არაფერი არ მომეწონა არიყო რა რაღაცა განსაკუთრებული ბლოკნოტები და მე არ გადავიფიქრე. წარბის ფანქარი ვუყიდე ბებოს, სულ უნდა რომ ქონოდა რაღაცა ისე მუქი წარბები, იმის მიხედავად რომ ძალიან ვერცხლის ფერით მაქვს, რაღაცა მოსწონს ხოლმე მუქი წარბები და რავი თუ გამოიყენებს, გამიხარდება. მე კითეთრ წარბიანი მომწონს, მაგრამ ესეთი ჩარჩო ვიყიდე რომ მაშინ გავაკეთებ ჩემით რაიმე ილუსტრაციას, ჩემი ილუსტრაციით ვაჩუქებ ამ ჩარჩოს, მაგრამ ნუ თავის ფოტოს ჩასადება ვჩუქნი და არა ჩემი ილუსტრაციის ჩამოსაკიდებლად. შემდეგ ისაც ქალი ალის დეიდო ჩემის ისე ვიბროშეში ვიყიდე, ოღონდ იმიტომ რომ შეფუთვამ დამკერა. არა და აი ესეთი საყვარელი შეფუთვა. This is so cute. ანუ სხვა ნივთებიც იყო, მაგრამ ესეთი ბურთი ძალიან მომეწონა და ამას თავკერის უნდა უყიდო, რა თქმა უნდა. მაიცა ნახოთ ახლა შიგნით რა არის. ეს ყოფილა ხელის კრემი, დუშგელი. იტრარი რა ზომა, მაგრამ დაანსაყურებლობა. ტუჩის ბალმი, იმიტომ რომ სუცხია და ცივა და იმედია გამოიყენებს. ალბათ არაფერს არ გამოიყენებს სინამდვილეში, მაგრამ რაღაცნაირად ძალიან მინდოდა რომ ეს მეყიდა. წითელი მანიკური, იმიტომ რომ ახალი წელია. და ბოლოს დედა ჩემს უყიდე ის ჩანთა რომელიც თვითონ არჩია. აი ესე გამოიყურება. საგრძელებელიც აქვს, გადასაკიდებელია. და უბრალოდ ტელეფონის, ხურდების, კარტების ჩასადებად ეხლა არც საფულე, მაგრამ აი მაღაზიაში რო გახვალ და იქ რო გამოიყენებ, რაღაც ეგეთი მარტივი ჩანთა უნდა და ხო და აი სავარჩიეთ. ფერი ძალიან მომწონს. თვითონს გავხარდა. თავარი ეგ ამ ყველაფერს ახლა უნდა უყიდო მე ყუთები, შესაფუთები, ლენტები, ბანტები. ანუ მაგებსაც განახეთ სად ვყიდულობ. ჩემი ტუჩკები მაქვს. დაგრძელებ ჩემს ვლოგს არ 17 დეკემბერი, წეღან სხვა ვიდეო გადავიღე. და ახლა მივიდა ჯეკ კაფეში და მე ისევ მოლში რამე რუმების საყიდლად.
ძალიან სახელწო. განწყობით. ჩემმა დებილმა მეგობარმა არ იცის ვიდეოების გადაღება და ერთი საათი ვილაპარაკე რომ კაფე სოფიკოში ვარტყო და იმედია მალე მოვა საჭმელისკო, მაგრამ ვერაფერი გადაიღო და გადამიღო რაღაცა ბანძის სურათები როგორ ვამოძრავე პირს. ასე რომ უკვე გაგიზენებული ვიწყე ბლოგს. გაგიმარჯოს. ეს ალბათ საჭმლის დეგუსტატორი 10-2. რა შეგვიძლია თქვა კაფე სოფიკო ჯამ? მოგვეწონა? თავი დამიქნია. მოგვეწონა. მოგვეწონა. კარგი, გემრიელი მოყვა. მაგრამ ალბათ ამ ხელა პორცია. ანუ ცოტა შეჭამთ, მაგრამ კარგად შეჭამთ. სამაგიეროდ ხედია კარგი. ანუ საბოლოო ჯამში ხედმა აჯობა საჭმელს თუ ვერა? აჯობა. ხედმა აჯობა საჭმელს. წავიდეთ. ბაზრობაზე, ბაზარი ქვია და ვართ სად ვარ? ორბელიანის ბაზრობაზე ვარ და ისეთი რაღაცები შემომეყიდა, რაც წესით არ უნდა ვიყიდო რა, ხო და მე მგონი თუ შევყევი საჩუქრებისთვის ფული აღარ დამჩება. ეს არის ჩემი საშოპინგო ლისტი. შეხედეთ, აი ესე ვაკეთებ ხოლმე, რომ ბევრი არ ვიფიქრო, როცა წავალ და საყიდლები მექნება. თან ვიზუალურად უფრო მარტივი აღსაქმელად და ზუსტად ვიცი რა რისთვის მჭირდება ხოლმე. Ну, აქედან ბევრი რაღაც უკვე ناقედი მაქვს და ეხ განახებს წინა წელს ვიდეოსთვის, რომ ვიღებდი, როგორ გავაკეთე. ეს იყო წინა წლის სია. თან DIY პროექტს ვაკეთებდი და ვიდეოს ვიღებდი. ესე გავაკეთე, რა სად უნდა მეყიდა. და უფრო მარტივი აღსაქმელი იყო. ესეთი ამბავია ჩემთან. ეხა უნდა შეფუთო საჩუქრები და სერიოზული კრეატიული შეტევა მაქვს. ეხა უწერ დეიდა ჩემს წერილს. თუ ყველაზე მახინჯი ვარ, ჩამოჭერი არ მაინტერესებს. სახეზე მომიტანე ლაინერი მისვლა ლამაზე ვარ სახეზე. ესე გადავიღოთ ვიდეო. ა ჩემო? საყვარელო. ეიტა.
ძალიან ბედნიერი გახმოვართ ახალი წლით. გიჟურვებთ, რაის გიჟურვებთ? იმედია მოესწრება ამ ვიდეოს დადება, სანამ ახალი წელი იქნება და სანამ ყოველას აქ მოღამი კიდე რაღაცა საახალწლო ვიდეოები ნახოს. მე მაგალითად, როგორც ხედავთ, არსად არ მიდგეს ნაძვისღე ჯერ. პუია YouTube-ბარ ბარ. წავი, წავი, ბაი. ესეც ჩემი დღევანდელი შეფუთული საჩუქრები, რომელიც ყოველდღე ტოვებს ის აყლს. უი! წავედი დავიძინე. ბაი! ისეთაც მინდა და მეჩვენებინა ჩემი გაკეთებული პატარა საყვარელი საჩუქრები, იმიტომ რომ ძალიან ვამაყობდა ყველა მეგობანტე და ყველა მე შეფუთე და მეტი არ მინდა ვინმე გაგიჯოს. ახლა მიდიო არის ახალწლო ფასრობაზე, მაგასაც გადავიღებ. კიდე მეგობრები უნდა ნახო. ნაზის ხის არ დამიდგამს, არაფერი შეცვლა გუშინ საღამოდან. საერთოდ მე მგონი ახალწლო არაფერი გამიკეთებია. ხო და დღეს უნდა დავიწყო შრომა და თავდაპირველი ღვაწლი მაგ ამებში. ამიტომ მაგებსაც ცალკე გადავიღებ და იმედი 21 დეკემბრამდე მოასწრებ და დავდებ. დღიური შევავსე. უბრალოდ არ დამიმონტაჟებია და არ დამარტყათ. Всё, а вот и гамой. Это чем я архив? Bye.